გვინდა გავათამაშოთ ავტომობილი Porsche-ს ჯიპი 4-ზე მოგესალმებით. მივესალმოთ მთელს საქართველოს. ჩვენ გუშინ თბილისიდან როგორც წამოვედით თუ არა დაახლოებით გორში განვაცხადეთ რომ დღეს რაღაცას ვიტყოდით ისეთ რამეს რომ ყველა ადამიანი გულთან ახლოს მიიტანდა და გაუხარდებოდა. და თუ რა არის ეს დღეს უნდა ჩვენ ეს ავხსნათ და რისი გაკეთება უნდათ ამ ახალგაზრდებს და რო უნდათ ამ ახალგაზრდებს მე ხელი უნდა რა თქმა უნდა შევუწყო. მოდი დათო ჩვენ გავაკეთოთ ესეთი რამ. ჩვენ ხელებიც გვაქვს, ფეხებიც გვაქვს და უმუშაობთ და ყველაფერი გამოგვდის. ხო ხედავ ერთი დღის განმავლობაში ნახევარ საქართველოს კი არა მთლიანად საქართველოს კრუგი დავარტყით და პრობლემა არ გვაქვს. საუბრობთ, ერთმანეთს ვაგებიებთ, უმუშაობთ და შედეგიც არის. მაგრამ არიან ადამიანები, რომლებსაც გადაადგილება ძალიან უჭირთ. და თქვენ ხედავთ ყოველდღე თუ როგორ ითხოვენ უნარშეზღუდული ბავშვები წამლებს. ჩვენ სხვა მიმართულებით გვინდოდა გაგვიკეთებია განცხადება, მაგრამ ვერ ვაკეთებთ, ვინაიდან ეს არის სახელმწიფოს პრეროგატივა. ჩვენაც შეგვეძლება ის უნდა გავაკეთოთ. რომც იმაზე ვიფიქროთ, ჩვენ ამის საშუალებას ფიზიკურად არ მოგცემენ თუ არ გვექნება თუ არ ვიცი როგორც არის ახლა მაყურებელი ზუსტად გამიგებს. ჩვენ გავაკეთოთ ის, რისი გაკეთება ჩვენ შეგვიძლია და შეგვეძლება. რა მინდა გავაკეთოთ? ჩვენ გამოვაცხადებთ ტელეფონის ნომერს. ამ ტელეფონის ნომერზე ამ კომისიის ხელმძღვანელი იქნება ჩემი რძალი სალომე სალაყაია, მათე ბარკალაია, ნინი და ანი. ესენი არიან ახალგაზრდები, რომლებიც ამ საქმეს რეალურად უხელმძღვანელებენ, რომ რამე შეცდომა არ გამოგვეპაროს. ჩვენ კიდევ დათო დავაკვირდებით თუ ეს გოგო ბიჭები როგორ წარუძღვებიან ამ საქმეს, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი განცხადებაა და მნიშვნელოვანი საქმეა. ჩვენ გვინდა მთელი საქართველოს მასშტაბით ბავშვები, რომლებიც სულწლოვნები არ არიან, 18 წლამდეა, ხო, სულწლოვნები, რომლებიც არ არიან, მთელი საქართველოს მასშტაბით საქართველოში მცხოვრები ბავშვები თავიანთ პასპორტს გაუკეთებენ პირადობის მოწყობის სეროაქს გაუკეთებენ, დაგვიწერენ ტელეფონის ნომერს და საცხოვრებელ ადგილს გარკვევით. აი ამ ფურცელს ეს ფურცელი მოხდება გიორგი ჩვენთან. შეიძლება იყოს 100, შეიძლება იყოს 1000. ყველა ფურცელს აი ეს გოგო ბიჭები დაალაგებენ, აი იმ დოლურაზე ჩააგდებენ და დაატრიალებენ. აი ეს გაკეთდება ისე რომ მთელი საქართველო ამას უყურებდეს. ამ დოლურიდან ამოვიღებთ 20 ფურცელს. ეს დაკეცილი იქნება და 20 ფურცელი იქნება ამოღებული. ვინც ამ 20 ფურცელში მოხდება 20-ვე ბავშვს, უნარშეზღუდულ ბავშვს, რომელიც გადაადგილდება, ზუსტად მინდა დათო რომ მოსახლეობამ გამიგოს, რომელიც გადაადგილდება ეტლით. აი ამ ბავშვებზე ჩვენ ვაკეთებთ თბილისის ცენტრში, დღეს ჩვენ ვართ ბათუმის ცენტრში, ჩემს ახალგაზრდა გუნდთან ერთად. თბილისის ცენტრში 20 ბავშვზე, ახალგაზრდაზე, რომელიც გადაადგილდება კალიასკით, ეტლით, ბოდიში, გაუკეთებთ კარგ სადილს, როგორც იტყოდნენ, ხო? კარგ სადილს ჩვენს ცენტრში.
და მოემსახურებიან ეს გოგო ბიჭები და რა თქმა უნდა მეც. ამ ახალგაზრდა გოგო ბიჭებს ჩვენ გავუკეთებთ ძალიან სერიოზულ საჩუქრებს. რა შედის ამ საჩუქრებში? საუკეთესო საათი 20-ვეს, საუკეთესო სამაჯური 20-ვეს, ბოტასები, გებეს ბურთები და რაღაც გარკვეული თანხა 20-ვე ბავშვს. ფულადი პრიზები. და ამ ყველაფერს ბატონი დათო უხელმძღვანელებს უშუალოდ აი ამ საჩუქრების გადაცემას და შემდეგ ამ 20 ბავშვზე დათო ამ 20-დან ერთი რო ძალიან მაგრად გავახაროთ 20-ვე გახარებული იქნება რა თქმა უნდა 20-ვე გამარჯვებული იქნება ჩვენ ისეთ საჩუქრებს და ისეთ დღებს მოუწყობთ თან იქნებიან ჩვენი გია ილუზიონისტი ფარადაშვილი და იქნებიან კიდევ მომღერალიც და ასე შემდეგ ბავშვები რო არ გადავტვირთოთ 1 საათიანი ცერემონიალი იქნება და ეს ბავშვები აუცილებლად უნდა მოვიდნენ თბილისში რა თქმა უნდა ვისი ფურცელიც ამოვა და რა გათამაშდება ნინი და რა უნდა გაათამაშოთ ბატონო გელა მათემატიკის ხელმძღვანელო ბავშვიდან გვინდა გავათამაშოთ ავტომობილი Porsche-ს ჯიპი 4-ზე და ეს იქნება ჩვენი კომპანიის სახელი არ არის. ამას ჩვენ ვაკეთებთ თვითონ. გელა ბარკალაია თავისი პირადი სახსრებიდან გამოზოგავს რაღაც თანხას და უბრალოდ კომპანიის შენობას გამოვიყენებთ. დანარჩენი ეს პირადი ჩემი იქნება ყველაფერი. დათო, კიდევ ერთჯერ გავიმეოროთ, რომ რამე არ იყოს გაუგებარი. ღმერთი არ გვაპატიებს ერთ ნაბიჯ გადადგმულ შეცდომას, რასაც იტყვი ის უნდა გავაკეთოთ. რეალურად ამ საქმეს უხელმძღვანელებს სალომე, რომელიც დღეს ინგლისშია მათესთან ერთად არიან, ხვალ თუ ზეგ ჩამოდიან, ჩვენ ტელეფონის ნომერს გამოვაცხადებთ, მეილს გამოვაცხადებთ და ეს ფურცელი უნდა იყოს კარგად გადაღებული კოპია, სეროაქსლი, რომ ჩვენ ეს კარგად დავინახოთ და დაწერილი სახელი, გვარი და ტელეფონის ნომერი. და რას დაამატებ დათო? ერთად შევკრიბოთ ყველაფერი რაც არის გასაკეთებელი გათამაშებაში მონაწილეობის მისაღებად, როგორც გავიგეთ, უნდა გადაადგილდებოდეს ეტლით, შეზღუდულ უნარიანი ასე ვთქვათ, ახალგაზრდა 18 წლამდე, გამოაგზავნოთ მითითებულ მეილზე ან ტელეფონის ნომერზე თქვენი ქსეროასლი და ადგილმდებარეობა თუ სად ცხოვრობთ და შეიკრიბება ყველა ეს სახელები და ჩავარდება დოლურაში. მას შემდეგ, რაც დოლურა დატრიალდება, აირჩევა 20 მონაწილე, რომელიც მიიღებს მონაწილეობას დიდ გათამაშებაში და მივიწვევთ მას მათემოტორსის ცენტრში. მხოლოდ მათემოტორსის ცენტრში ვიყენებთ ჩვენ ამისთვის. თუ არა და ეს არის ყველაფერი პირადული საჩუქარი. დოლურაში ამოსული 20-ვე მონაწილე გამარჯვებულია და პლუს ამას იქნება გათამაშება, რა თქმა უნდა, სადილი და კიდევ ბევრი სხვადასხვა საჩუქარი ბავშვებისთვის. ამით ჩვენ დიდ სასწაულ საქმეს არ ვაკეთებთ, მაგრამ 20 ბავშვს მაინც გავახარებთ. აი როგორ არის იცით? ახალგაზრდები არიან, რომლებიც ვერ გადაადგილდებიან და მათ უნდათ მოფერება. ჩვენ ვისი საშუალება გვაქვს, იმას გავაკეთებთ და დარწმუნებული ვარ, რომ ის ბავშვები, გოგო იქნება თუ ბიჭი იქნება, გაიხარებენ. მოდი ამ ტელეფონის ნომერს ჩვენ გამოვაცხადებთ, მეილს გამოვაცხადებთ და ყველაფერი იქნება საჯარო. ხვალიდან უკვე დაიწყება გამოგზავნა 5-6 დღის განმავლობაში დაველოდებით აი ამ ფურცლებს და 5-6 დღის განმავლობაში ყველაფერი ჩაიყრება დოლურაში, ამოვიღებთ გამარჯვებულებს და 3 დღეში უკვე დავიწყებთ გათამაშებას და მოვიწვევთ აი იმ გოგო ბიჭებს, რომლებიც
მოიგებენ თუ როგორც ხდება რა. რაც შეიძლება მეტმა რომ გავაზიაროთ ეს ვიდეო, რომ მეტმა ბავშვმა ნახოს და მიიღოს ეს ძალიან კარგი შანსი. რა თქმა უნდა, გავაზიაროთ ყველამ ეს ვიდეო, მთელ იმიტომ რომ ძალიან საქართველოს მნიშვნელოვანია. ტერიტორიაზე ვრცელდება, რომელსაც აქვს საქართველოში დაბადებულები ვინც არიან, ნებისმიერ ადამიანზე ეს ვრცელდება, მხოლოდ ასაკი 18 წლამდე და უნდა გადაადგილდებოდეს ეტლით. ახლა შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ ეს ავტომობილი, უყურე როგორ არის, ეს არის სიმბოლური. მე და ჩემმა ამ ახალგაზრდებმა გადავწყვიტეთ, რომ სიმბოლურად ამ 20-დან ერთმა ავტომობილი მიიღოს, აი ამ დანარჩენი საჩუქრების გარდა. რატომ? იმიტომ რომ მთელი ჩემი ცხოვრება უკავშირდება ავტომობილს. გისურვებთ წარმატებას. ნახვამდის.